ვიდრე ვახარ, კარგად. მოკლედ, რა ვიცი რა, მინდა რომ რამე მოვყვე, მაგრამ უცებ არაფერი არ მახსენდება. იმ დღეს სამაგეროდ რამდენი ისტორიები მოუყევი. ეს გადავუძვრე. დიანაც აქ არის, უბრალოდ გავიდა ცოტა ხნით და მე უცებ შემოვიპარე ლაივში. გული მაჩვენეთო. აუ. გავაკეთოთ. გული მაჩვენებთ ხო რომ იპასუხო ვიტირებ. ორი მუზას ფან არ იტირო ჩემო ძვირფასო, ისედაც გიპასუხებ. სუში მირთვითო დიახ. ანუ რა ვიცი, არ ვიცი მუშაობს თუ არა ჩემი რეკომენდაციები, მაგრამ ყველაზე გემრიელი სუში მივირთვით მთელს თბილისში, რა ვიცი, ამაზე გემრიელი სუში არსად არ მიჭამია და თუ არის სადმე, რავი. გამიზიარეთ, აუცილებლად დავაღემოვნებთ. ეხა ვართ იანში, ღვინის ქარხანაში. აი, რა ვიცი რა, მოკლედ. ნუ კი მეუბნება, ო, მემბერის გული, მადლობა ოთხეულს. ჩატში დამამატეო. მოკლედ, რა ვიცი, ბავშვებო, ვინც ხართ ჩათებში, მიწერეთ ამ ადამიანს და დაამატეთ როგორმე. მე სამწუხაროდ ვერ დაგამატებთ. გაკოცეო ანასტასია მომწერა. ტასო, მიდი, შემოდი რა. რა შოვით იმედი? კამერა როგორ ჩა გაგო მოიცა ერთი წუთით. მე დამწვარი ვარ სახეზე. გოგო, სად ხარ შენ? სოლარიუმში დადვარ, მოიცა კამერა გამოწმინდო. ვაიმე, არ გამ მეთქი სად იმებშია, სადღაცა ზღვებში. არა გოგო, სოლარიუმში. რა შვები, როგორ მომენაკლე? იყავი? მეც. რა გქინდა გოგო შენ სოლარიუმში, შენ უნდა იყო ფითქინა გოგონა. ხო და ზუსტად მაგიტო. გოგო, ის რამდენი წუთი იყავი რომ დაიწვი კი, მაგრამ ორი კვირაა დავდივარ. დღეს 10 წუთი ვიყავი და გადამბუგა. ქალო, 10 წუთი გაგიჟდი. გავგიჟდი. რა შოვით თქვენ? ჰა? რა ვიცი, გამოვისეირნეთ. ისა რა ქვია, საჭმელი მივირთვით, ჩვენი სტუმარი გამოვასეირნეთ და ცოტა ხნით შემოვედი ლაივში, არაფერი ისეთი, რავი, 1000 საქმე, ვერაფერს ვერ ვასწრებ, ვაიმე. მომიკითხე დიანა. შეგერგოს. აა, თი. ხო, იცი, ძალიან შეყვარილი. ხო. მიყვარხარ. მეც. ესე იგი, უნდა მულატკა გახდე? ხო, ვარ უკვე. მაგრამ ეს სიწითლე რო გადამივა, მერე უკეთესი იქნება. არა, ეხაც საყვარლად ხარ, ძალიან გიხდება, პროსტა ფრთხილად იყავი, ხო იცი, ეხა არ არის მთლად მარგებელი. ლამაზები ხართ. მადლობა. მოიცა. დავღეჭო, თორე ეს ლოყები უფრო მეზდება ხოლმე. დიანა გვანახეთო. განახებთ, არ არის ეხა აქ და მარტო ვარ ამ წამს. როგორი იყო პარიზში შენთან არ მიჭორავია მაგაზე? ვაიმე სასწაული, სასწაული. მოკლედ, ესე იგი, ერთი წუთი რაღაც ისინი მომდის. რაღაცეები მომდის აქ და ვერ ხვდები რა უნდათ ჩემგან. ესე იგი, გიორგი პარიზმა, მეგობრებო, ისე იზრუნა ჩვენზე. აი ჯერ ეს ერთი ყოველ წამს ხო კავშირზე იყო და რა ვიცი, შემეძლო ალბათ დამერეკა და მე თქვა გიორგი გვშია და რა ვქნათ. <laughs> ანუ აი ძალიან ყურადღებიანად და ძალიან დაგეგმილად და თან ანუ როგორც მივხვდი, განა მარტო ჩვენ ეხ განსხვავებულად ჩვენზე ესე კი არ ზრუნავდა, ანუ ყველა თავის მომხმარებელზე ესე მოკლედ თან გადაგვყა რა, რასაც ქვია და აი რა ვიცი რა, ანუ ძალიან მაგარი იყო, ოღონდ ცოტა იყო კიდე მინდა პარიზი და რა ვიცი, ალბათ ოდესმე აუცილებლად. გოგო, ცოტა ფოტოები გიდევთ ძალიან და არ გადაგიღიეთ. გადავიღეთ, პროსტა მე ვაფშე მე ხო საერთოდ ანუ ყველაზე საშინლად ვაკეთებ ამ გვერდების იმას ორგანიზაციას და მე ხო საერთოდ არაფერს არასოდეს არ ვდებ ხოლმე და დიანას კიდე არა უშავს რაღაცას. ხო, დიანა დებს, აი შენ არა. ცდილობს. აი ხა ამას დავდებ. გოგო დისნეის ფოტოები არც დამიდია, ისეთი ლამაზი ფოტოები მაქვს რა, რა. მერე რას ელოდები? თან ხალხსაც უნდა. ხო. რა შვები თბილისში ხარ? ერთი ვეღარ გნა. ხო, ქუთაისში ვიყავი. გუშინ წინ ჩამოვედი. რა ხდებოდა ქუთაისში? გოგო, ჩემი დაფევნი იყო ცუდად, მანქანამ დაატყა ხო და წავედი მეორე დღისვე. უი, რას ამბობ? როგორ არის ეხლა? ეხლა უკეთ არის. უიმე, რანაირად, ანუ მანქანაში იჯდა თუ? არა, მთვალი იყო საჭესთან ვიღაც კაცი და დაიტაკა უკნიდან. ხო და მაგაზე ჩავედი. ძალიან ცუდია, ნუ კარგია რომ კარგად არის ყველაფერი. ვაი მე ისე ვინერვიულე, მეთქი მეორე დილითვე წავედი საღამოს მოხდა, მეორე დილით უკვე მანდ ვიყავი. და ისეთი ამბები, კაროჩე უნდა შევხვდეთ რა ერთი დღე უეჭველი სადმე. ხო, მოიცალებთ თქვენც და მომწერეთ და მე აქ მოვიცლებ მომიხარს განსაკუთრებულად. არ დაიწყე მუშაობა. მუშაობა არ დამიწყია. აუ, არაფერი არ არის წესიერი და ნორმალური სამსახური და ეხლა გავაკეთო. მოკლედ მეგობრებო, ველოდებით შეთავაზებას ანასტასიას რაიმე საინტერესო სამსახურისთვის. ხო, აი კი ვიცნობ ლუკას. მის ბოლო ზარზე ვიყავი დღეს. აუ, ბოლო ზარე. ხალხს გონია რომ ჩემი ბოლო ზარი იყო დღეს. შენი ლამაზი და იკო სად არისო გეკითხებიან? არ არის აქ გავიდა ეხა და მე უცებ შემოვედი და ვა ვა. აუსი შენ. ლორე. ანუ ეს რა ხდება ახალ პროვოკაციებს აქვს ადგილი თუ რა არის? როგორ ხარ რა შევიდეთ? კარგად შენ? ჰაუსი კარგად, კარგად, კარგად. ჰაუსს შეიკრიბე ერთი კაცის დაამატე და ეგ არის ახალი ტიპის პროვოკაცია, შეგვიძლია მოვაწყოთ რაღაც ერთმანეთს წავაყაროთ ლაივში და ეგ არის კი, ჩემი ფოტოგრაფია. იმე რა ეს მოიცადე. ეს რა გააკეთე? დამიპატარავდით დაიცადე კაცო. ეს რა გააკეთე? ვაიმე არა, არა, მოიცა, რას უნდა დავაჭირო ღმერთო, ერთი წუთი. მე მგონი ცალკე ჰაუსი იქმნება იმდენად. ხო, ანუ თინათინ, იმიტომ რომ დაახლოებით 1 2 3 4 5 6 ექვსი კაცი დაამატე კიდე და ანუ თუ ვინმეს აბირებ რომ კიდე ექვსი კაცი შემოიყვანო, ბარემ ხაოსში შეკრიბე და ლაივებიც გააკეთე ხოლმე და თანხებსაც შაგირიცხავთ ხოლმე. რა ჰაუსიდან ლორენცო რო შემოვიკრიბე. რა შებით, როგორ ხართ? რავი, მე დამწვარი აგერ და რა გჭირს სახეზე მართლა გაზნიხებული ხარ? სოლარიუმში ჩავბარდი. სოლარიუმში დადიხარ ბიჭო. ხო. აა ის მაისი ისე გავიდა რომ ამინდები არა გვაქვს რა. აბა. ის ბასეინზე ერთი სული მაქვს ეხლა, რომ ბასეინები გაიხსნა და წყალში ჩავხტე, იმიტომ რომ ცურვის გარეშე ზაფხული რომ ნიკომ დაგვიწერა ჟურნალისტი რო იყო მომენატრეთო. ჩვენც ნინიკო. ნუ მეც. თინათინ რა შეები შენ როგორ მიდის შენი საქმეები, აბა? რა ვიცი, აი მეგობრები ხარ ვინ ვართ მეგობრები, აბა ვერ ვხვდები. 1500 კაცზე ავიდეთ, ეხა გვიყურებს 850 კაცი, ძალიან ცოტა არის, 1500 კაცზე ავიდეთ, აბა. აბა ვნახოთ რამდენად რეალური გულშემატკივრები იყავით ჩვენი, ვნახოთ, აბა გადააზიარეთ ლაივი და 1500 კაცზე ავიდეთ. გიო მაგ ვარ მე რო რამე იცოდეთო. აუ, მე მიდი რა გადი და ის რა ქვია, ანუ შენ თვითონ შემოდი და ვითამაშოთ. არ მიყვარს ეს თამაშები. შენ არ მევასება, მე და თამაშები, ანუ არ მევასება ეს თამაშები. ყვარელთ. გაუყვა წაგების ფეხინია. წაგების ფეხინია, აი ჰა, გაი გამო, გაი გავალ, ჰა, ჩავრთავ. სად შევიდა? ვაიმე მართლა გავიდაო. მაინც აბა შემოვა ეხა თინა რაღაცაო და აა ტასაც უნდა ჩაეხსნას, მაშინ ისე ვერ ითამაშებთო. ო არა კაცო. აი მოიცა, არა არ ჩაეხსნა, აი შეიძლება. მოიცადე, შენ ჩემთან იყავი. მოიცა ეხა როგორ არის, ორი უნდა მეთამაშოთ მარტო თუ როგორ? 2-1-ზე იყო. ეგრე წავაგე, ბოიშვილი ვიყო, ანუ ეგრე წავაგე. ჩვენც ეგ, შენ ისედაც წააგე, ლორეც. აა დიდი ხანი არ არის. მე არ წამოვიდა არაფერი გამძლე. ოჰო, წააღარეს უკვე. არა, ტასო ვერ დაუდონატებენ მაგას. ჩემ მაყურებელიც არ მყავს, ეხლა შემოვედი ლაივში, ანუ რა. არა, ტასოს ვერ დაუ. რატომ? გიო ამოიყვანეს ლორენცომ. მადლობა ნანი. ჩემებო არ დავიჩაგროთ, ზოგადად სირცხვილი არის, 2-1-ზე არის, ან პროექტში ხო ეგრე ვიყავით. ამონწი ამ გიო გამომიგზავნე და ამოდი. კაი წავა ლორენცოს ტასო და პატარა ვდაო, ტასო ისედაც პატარაა. ტასო პატარა არის. მოვიმატე იმდენჯერ თქვით ყველამ რომ პატარა ხარ რომ მოვიმატე. ნიკა ნუ იპრანჭები ქცემ. კარგი, აღარ გავიპრანჭები. დღეს თქვენი გულისთვის ვიღაცა ნაშა ვაგაჩავე. რა ჩაგაგდო? ნახევარი კი არ მესმის, ჩემ ტელეფონში იცით რა ცუდად ისმის. აი ესე უნდა მივიდო ყურზე რომ რამე გავიგო. დღეს თქვენი გულისთვის ვიღაც ნაშა ვაგაჩავე მეთქი, ანუ ვის ეღან ნაშა აკაჩავე, ლორენცო, ვინ ნაშა აკაჩავე? და რატო? არ მოდის გიო, არ ვიცი, არ მასულა არაფერი და. არა, არაფერი რაღაცები არ გამისორდა, ანუ ლაივში ვიღაცა მეპრანჭებოდა და მეთქი სტეიქალ და. გეპრანჭებოდა და ჩვენი გულისთვის რა შუაშია მაშინ თუ გეპრანჭებოდა. ხო და ანუ თავში არის, ანუ რომ რაღაც ღადაობა და რაღაცეები იყო და არ გამისორდა ანუ. ვა. მე ხო ჯელტმენი ვარ, ანუ რაც არ უნდა სტეიქოლდ ვიყო, მაინც ჯელტმენი ვარ. ყველაფრის და მიუხედავად ჯელტმენი ვარ. აღარ მინდა ლორენცოსთან აქ მოვედის. ბაბი დაისვენე. ბიჭო, მე რაღაცებს არ მიჩვენებს ანუ. რას აბა? იმდენჯერ თქო თეიქოლდ გაიყიდაო. რამდენი კაცი მიყურებს მაგას არ მიჩვენებს? რამდენი კაცი მიყურებს, ანუ მართლა გავიყინე, მართლა ანუ what the fuck, ანუ stay put, ანუ რა ხდება? აუ, 200 სხვა გიყურებს, არ მიჩვენებს გიო, ანუ. ხო არ შევიდა. ჩემო მეგობრებო, რამე გადაარტყით ორი, ანუ დავიჩაგრეთ, ანუ 2-1-ზე მიდის თამაში. ბაბი. პროექტშიც ეგრე არის, ხო, ანუ რატო ვარ გაყინული, ემდენი ხანი ვიძახე stay cold, მართლა ანუ გავიყინე თქვენ. არ ვიცი გიო, არ ვერ იმაშება და არ ვიცი. დიანა არ არისა და რომ მოვა გაჩვენებთ ხალხნო დიანას. როგორ მიდის თქვენი საქმეები, აბა რა ხდება? ხო, არ შევიკრიბოთ თქო რას ფიქრობთ, რაღაც მენათრეთ. აი მე კი. სიამოვნებაა. ერთი დღე რესტორანი გავაკეთოთ. გავაკეთეთ. ოღონდ აი ქალაქში არა, თბილისში არ მინდა. აბა ქალაქგარეთ, ეგრე შედაბადების დღეზეც უნდა მოსულიყავით და სად არის აბა? ზაფხულში ვაპირებ რომ ივენთი გავაკეთო რა, პროსტო ეხა მართლა არ მცარია მაგებისთვის. იხლა მაგ ჩინეთი ნახევ სიმღერა როდის იქნებაო? მეგობრებო, ძალიან დავიჩაგრეთ, ანუ არ ისმის გოგო ხმა, ხო არ დაამიუთე? რატო? არა. ეხა ისმის. პროსტო ძველი ტელეფონი მაქვს, არა. ნუ ლორენცო რო დაინახა ცოტა ენაზე აევა, არა უშავს ხდება ხოლმე ეს. გადავარტყათ რაღაცეები, ანუ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, თორე არ ვიცი, ანუ სირცხვილი არის, ანუ ვაგებ სერიოზულად, 50 წამი დარჩა. ორ ადამიანს ვეთამაშები მარტო, ანუ პროექტი არის კიდე, ანუ კიდე ვიჩაგრები? იქ ვეთამაშებოდი 13 კაცს მარტო, ხო და ანუ რა ხდება? სირცხვილი არის. ისე ეგრე იძახიან ხოლმე, რომ ცუდ მოცეკვავეს ისაო სცენა უშლის ხესო და. ან დამიჯერე ჩემ ძველ ვიდეოებში აგიღებენ სცენაზე ისევ, როგორც თევზი წყალში. ესე იქნება. სამსახიობოს არ გავყევი, თორე ძალიან მონაცემები კი არა, ანუ სერიოზული თემები იქნება. მარე მოგიგებ ხა მე-13 ვინი მექნება. სცენა არა სხვანაირად არისო, კი ბატონო კი არა. ნუ მოიგე ხო, მოიგე, ეხა მოიგე, იმიტომ რომ ხო. კიდე შეიძლება რომ არავინ ხალხო ჯერ უბრალოდ სიტყვაზე ვთქვი და მერე ვნახოთ. რა მომცილდა ეს რაღაცა რომ მართლა სტეიქჰოლდ ვიყავი ანუ. ისე? აა ერთის და მეც გავედი ამან. აი რა ისა რა ქვია მოდი, კაცო, მოდი კაცო, მოდი, როდის დაგიჯერთ ერთად კაცო, მოდი კაცო. ერთის და მეც გავედი, ანუ მაღაზიაში უნდა დავიქცე. რა უნდა იკიდო? სტეიქჰოლდ? მართლა, ანუ მართლა ძალიან მომენატრა, არ ვიცი, ჩვენი ძვირფასი ჰაუსელები თქვენ. ვაიმე ვიღაცა დავამატე. რას იყიდის ეხლა იცი? ჩვენი ძვირფასი ჰაუსელები თქვენ. ვაიმე ვიღაცა დავამატე. ნონა ჰაუსელი არ იყო, ანუ ნუ მაგიჯერ. აი არ ვიცი როგორ დავამატე. სტეიქჰოლდ ნონა, ანუ ჰაუსელი არ იყავი ხო და? გავიდა თავისით? ანუ რაღაცეებს ვაჭერ. კიდე ჩასტეიქჰოლდებული ვარ, ანუ რა არის, კიდე გაყინული ვარ, რა არის, იმდენი ხანი ვიძახე სტეიქჰოლდ, მართლა მიყინული ვარ. ეგ მე არ ვთქვი ინტერვიუებისა. კიდევ გაიყინავ, ანუ რა ხდება? მართლა ყველა მინდა რომ არ ვიცი, პროექტში ვინც იყავით, ყველა მინდა მით უმეტეს ეხა შენთან ეს ლორენცო ამომწიეო გიორგი მოდა, ამოწიე შენ. ვერ ამოდის, ანუ ვერ არ ვიცი, ვერ ამოვწიე. არ ვიცი, გამოაგზავნე გიო, არ ჩანს და. კლასელების შეკრებაო, ეგ ის კლასელების შეკრებაა, რასაც მე ვფიქრობ, რომ ფიქრობენ, გეგმავენ და არ ხვდებიან. ინვაიტს ვერ ვაკეთებ, ანუ დაბლოკირდება ყველა, არ ვიცი რატო. თინათინ შენ ვეღარ ამატებ? გოგო, მე რა ვიცი ვაფშე, ანუ მე ხო ძალიან არაფერი არ ვიცი. მოიცა ეს გიორგი მე დავამატო, მაგრამ როგორ? დაამატე, აბა. არ ვიცი, მაინც. მე ვერ იმაშები, იმიტომ რომ ინვაიტებს არ იმაშება რა. კაი, მე გავალ ეხა ჩემს ნაცვლად დაამატე და მე ჩემს. არ გახვიდე. არა, ანუ ჩემთან უნდა დაემატოს გიორგი, ეხა როგორც შენ თინათინთან ხარ, ანუ ეგრე, მაგრამ არ შევა. კაცებს დააჭირეო. არა, არ შემიძლია თურმე, ანუ მხოლოდ ერთი შემიძლია მე მგონი. აა, მოიცა ხო და ინვაიტს არ იმაშება. რატო აზრი არ აქვს? ეხა რამდენი კაცი მიყურებს შენ? ხო და ჩემთან რატო არ ამოდის? აი ხო ბიჭო, ძლივს როგორ ახართ? მუჟები. როგორ აქვს აი მოგებო. ბიჭო, სპამი აქვს კიდეს ბიჭო, ლორენც. სპამი გაქვს რაღაც. კი, აი, არავის არ მიგზავნით. არა, ვიცი. მეც ეგრე მაქვს ხოლმე მეგობრებო, თქვენც იცოდეთ მაინც რა. რომ მინდა ხოლმე ვინმეს ჩართვა და ინვეიტს რო ვაძლევ, ანუ აქსესს რა, დათანხმებას რო ვაძლევ ხოლმე, ართავს, აგდებს ავტომატურად რა. კი, და ეხლა გიქნა სავარაუდოდ ჩემი. და რის გამო აკეთებს? ანუ ეს take hold რო ვარ მაგ მდგომარეობაში, ანუ მიყინული რო ვარ მაგის ბრალია თუ რისი ბრალია? არა, პროსტო ფემინისტია ფე ტიქტოკის და არეულას ფემინისტები გადამეკიდე? მოკლედ არ ვიცი ტრანსების და ფემინისტების რის ხო ვარ, შემოწმეთ ფასო მეგობრებო, ყველამ ვინც მისცნობ ძალიან კარგად იცით. მე ფიცავა, რაღაცა ისე თუ სუნთქავ თილა-თილი თუ მოგწონს და რაღაცა ეს რო გეკითხებიან. აუ, დეკასები დაღლილი ვარ იმენა. კოლები დააწუხავე. აუ, დაივშავ, თუ თინა-თინი მოგწონს, ხვრელში დიდი შეიყავი, თავზე ხელი გადაიცვი, სახეში ხელი გაილაწუნე, ან დავიღალე. რაღაცა უთხარი ამ ადამიანებს, თორე დაღლილი ვარ. ბიჭო, ეგ კი არა, დილით უბრალოდ ავედი და საინტერესო თემაზე საუბრობ და დასო. ავედით. ფსიქოლოგიაზე ვლაპარაკობ, იქ რაღაცა კარლ იუნგი, ფროიდი და ტიპი მიწერს კომენტარებში ამომწიე თინა-თინი თუ მოგწონს, ხვრელში თითი შეიყავიო. ანუ მაინტერესებს შენი სერიოზული თემები, როდესაც საქმე მეხება მე. აჰა, შეხედე საიდან ჩაგიტარა ლორენც. ეხა ერთი ორი ცალი ესეთი ჩაუშლე გამოგაგდებდნენ რა. არა, დამიწერე ჩემი სერიოზული თემები აინტერესებს ხალხს, იმიტომ რომ ჭკვიანი ვარ. ეგ ხო იცით ხო? ბიჭო. გააგრძელე შენი სერიოზული თემების. ვაგრძელებ, არ დაგავიწყდეს ხოლმე ლორენცო. ვაგრძელებ, აუცილებლად. აუ ეხა ჩემებმაც ლორენცოს დააყარეს. აუცილებლად გავაგრძელებ. გო ბიჭო, დილით ავედი, ტასო ლაპარაკობდა და ძალიან საინტერესოდ ლაპარაკობდა რა და კაროჩე ჯერ ხო 200 კაცი უყურებდა და 200-დან კაროჩე 197 უსპამავდა რომ რატო ხარ წითელი, რატო ხარ წითელიო და 1000 ჯერ თქვა გოგომ რომ სოლარიუმში ვიყავიო და მივიღე ზაგარი. ავედი მეთქი ხა მოვიკითხო რაღაცა. ვეღარ უნდა ახვიდე ვერსად. რაები გაგვიძრეს ა? ტასო. რაები გაგვიძრეს? ე უხდებით ერთმანეთსა და ვინც όλα ჩემსა ყავს შენაერი გოგო და ხო, ანუ სხვა ცვილს მართლა უხდებით. აბა კაი გოგო შენ. ხო, რაღაცა ტასო კრინჯი შედი ამასთან, ა? ბოქს გასავლის რაღაცა ანუ. და всё დანძრეული მაქვს, არ მინდა всё, ანუ მეც მომიყოლე მაგარ წამაში. და всё. ბიჭო, ჩემ მთელი გააძრო. რო, რო. მე სათელი გაგიჩითე. კაროჩე წავედი მე, ჰა და თქვენ ეხა იყავით და იჭუქ-ჭუქეთ. შენ რო გათიშავ ჩვენ უნდა გავიდე სამზე მაქვს როგორც ყოველთვის ტელეფონი. გავაკეთო რაღა. ბავშვებო მიხარხარ ძალიან. და ტასოც, აი ბიჭო, აი ხა ორივეს ერთად გიყურებთ ტასოსაც და გიგიც, ანუ იმენა უხდებით ერთმანეთს. კაი ბიჭო, შენ მაინც რა იყო? აი ხა რა ხი ინტრიგა ეს ხა იქ რა მთქმა უნდათ ბავშვები. ანუ მე რო ეხლა უნდა გავიდე. არა, ხომ არ გადაიღოთ, არა. 2x-ზე დაჩქარებულა. კარგი, მაშინ შეგეკითხები უცებ როგორი დრო გაატარე საფრანგეთში. 2x, როგორ დამალამებული ხარ რაღაცა. მოიცა ორი წუთი მაქვს დრო და მაშინ არა ვარ, პატიოსანი კაცი შემოდივარ, ფსიქოლოგიაზე ვლაპარაკობ და ამან 2x გადამარტყი, ანუ შენ რა იცი მაგრამ. იმენა გათვიცნობიერებული, იმენა ფულს აქედან ღუნავენ ესენი. აი იმენა ფულს აქედან აკეთებენ დედას გემს. ესე ძალიან შმაკები არიან. 2x-იო გადავარ, რა 2x ვაფშე არ ვიცი ეგეთი რაღაცეები. ლაივში ვარ შემოსული ფსიქოლოგიაზე და ფროიდზე და იმაზე ვლაპარაკობ, რა კარლ იუნგზე, 2x გადავარტყი. სასაყოლები არიან. იმენა ღუნავთ ხო მაღლობს აკეთებთ ხო მაღლობს ანუ. შენ მოდით რა გაიპრომოთო. მე ცუდად ვარ. თათოს მოვიკითხავ შენადმის არაჩვეულებრივი გოგოა ძალიან. ალი ჩააპატიმრე თუ თინათინი მოკლეს. ცხვირში გავირტყავ ხელს შემოძმავ, კიდე არ გინდა. აი ხო მოკლედ. კარგით ხალხო, წავედი აბა. მეც ეგ უნდა მეთქვა და მეც. 18 წამში გაითიშებ ეხლა მოგებას დაკარგავთ როცა ხო. ხო და უცებ გეტყვით რომ ძალიან მიყვარხარ ცუყველა და არაჩვეულებრივი ხალხი ხარ. არა, მოიცა როგორ მე ძალიან ძალიან მიყვარხარ და ყველა წარმატებებს გისურვებ და ყველას გვალეშიკობ. აი დამთავრდება აგერ სამ წამში. ლორენც ბოდიში რომ ჩემებმა შენ დაგაყარეს. აა, ოკეი. ყველას გვალეშიკობ წარმატებები ყველას გიგოსას, ტასოსაც, თინათინსაც. რამეს მოვიფიქრე ისევ მე თორე. კლასელები როდის შენ რა უნდა მოიფიქრო რო რა ზაფხულში ეხა ივლისში მოვიდეს. მოვიფიქრებდი, ისე მოვიფიქრებდი. Stay fucking cool. Stay fucking cool. პირდებოდი როგორც ბავშვობაში იმას. რას პირდებოდი გოგო ხო არა ბავშვობაში ვაფშე არ გიცნობდი ნუ მაგიჟებ შენ. შენი არა ბავშვობაში ვაფშე არ გიცნობდი. ივლისში ეხა გავაკეთებ ივენთს, ივლისში გავაკეთებ ივენთს და ყველა დაპატიჟებული იქნება. ალეგორია. ვაიმე რაიო? Stay cool, bro. Stay ბიჭო. cool. ზაფხულში ივლისში ივენთს გავაკეთებთ და გელოდებით, ანუ ჩემი დაბადების დღის ივენთი იქნება. ხო, ანუ არა მწვავი, ანუ საქმე. ბიჭო, მაგარი ლოკა. რა დაბერდი, გოგო, შენ თუ ერთ თვეში დაბერდი და ჭაღარები გაგიჩნდა და ასე შემდეგ, რა ინვალიდის ნეტლით იარე. სამ თვეში ისე დავბერდი, რომ კაი რა გაიყო. და ნაოჭებიც და გაჩერდა. მე რა უნდა ვთქვა, მე ორი თვე რო თამაში ჩემზე მიდიოდა, მე რა უნდა ვთქვა. რო და რო გამოვიდა, მე წავიდა შენზე თამაში. ლორენც იმასაც რა გაჩერდი ერთი. ორი თვე მიდიოდა გაკვეთეთ, პაკა ყველა მიყვარხართ, კარგად იყავით, იყოს ეს თავისთვის ილაპარაკოს, კამერას ელაპარაკე ლორენცო. ავედი მე. გაკვაცეთ. გავედი, მეც გავედი თქვენი გულისთვის შემოვედი თორე მეც გავედი, გავედი, ვიცი, ჩემო ძვირფასო, მიდი, მიდი. წადი მაღაზიაში..